დღეს გვექნება განკითხვის დღე. ციუაბნი 1000 დოლარიანი სხვაობა გვიჭირავს ხელში. დღეს შენ დიდი პასუხისმგებლობა გაკისრია. Judgment Day გვაქვს დღეს რა. მოგიცევს მიიღო გადაწყვეტილება, რომელი ტელეფონის ფოტოები გირჩევნია. ამ წელს გამოშვებული iPhone 13-ის თუ 2 წლის წინანდელი Pixel 4 XL გვაქვს ამ ხელში და ამ ხელში გვაქვს iPhone 13. Pro არ არის, არც Max-ი არ არის და არც Pimpampu არ არის. ჩვეულებრი iPhone 13 გვაქვს. ამ ვიდეოში შევეცადე ყველანაირი კომენტარისგან თავი შევგავებინა. თუმცა 1-2 მაინც წამოვწდა. იში, აი სულ სხვა არის რა ბიჭო iPhone, რა იმენა სხვა. ხო, და კიდევ ერთი. მინდა შეგახსენო, რომ Quantfury არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიების გარეშე. როგორც იცით, კომენტარებს ყველას ვკითხულობ, უაზრო კომენტარებზე არ მაქვს საუბარი, რა ქვია და რამდენი წლის ხარ და ეგეთ რაღაცებზე საერთოდ არ ვსაუბრობ. დროა უკვე გააზრებული რაღაცეები დაწეროთ, იმიტომ რომ თქვენთვისაც დრო არის. ვიდეოს ქვეშ წავიკითხავ კომენტარებს, მომეწონება კომენტარი, გააზრებული იქნება, ჭკვიანური რაღაცა თუნდაც საინტერესო კითხვა ან რაღაცა ნებისმიერი, უბრალოდ გააზრებული, რეალურად გააზრებული კომენტარებს აი ესე წავიკითხავ. და შემდეგ ვიდეოში გამოვაცხადებ ხოლმე, რომ აი ეს კომენტარი მომეწონა და ამ კომენტარს ვაჯილდოებ 50 ლარი. ეხლა შეიძლება 50-ით დავიწყო და მე ნელ-ნელა გავზრდ. აუცილებლად იყავით აქტიურები კომენტარებში, ნუ იქნებით პასიურები. აქტიურები იყავით, კარგი და ჭკვიანური აზრები დაჯილდოთ. მადლობა. დააკომენტარეთ ყოველთვის, ვინც ის რომელიმე თქვენგანს გაგიმართლებთ. აი ესე გამოვალ კომენტარსაც. დაგიხატავთ ეკრანზე და გამოგიცხადოთ, რომ ეს კომენტარი მომწონს და ამ კომენტარს ვაჯილდოებ სიმბოლურად ესე 50 ლარით. თქვენც გაგისწორდებათ, მეც გამისწორდება. ხო, ოღონდ არ დაიწყოთ ეხლა ეს შენი ნაცნობია, ეს იმისია, ეს ამისია, მაგარი მკიდია, არავის ნაცნობობა, საერთოდ არაფერ შუაში ამაში. პროსტა ჭკვიანური კომენტარი და 50 ლარი. წავედ. ეს უნდა მოხვიდე რა, Skype-ში რა. და ფოკუსი გვაქვს. Всё, მე მგონი ყველაფერი გაიასნებულია აქ, მაგრამ დღეს თქვენთვის მომინდია Pixel-იც და iPhone-იც. გადავიღოთ პირდაპირ ორივე ერთი სურათები კამერით, selfie-ს გადავიღოთ, ჩვეულებრივიც გადავიღოთ და დედნებს ამ ფოტოების დედნებს ქვევით აღწერილობაში დაგიყრით. შეგიძლიათ ჩამოწეროთ, რაც გინდათ ის უკნოთ. ოღონდ მე არ დაიწყოთ ძალი თაფუჭეფო და ისაო და ესაო და აგერ ზოგზოგი ერთები ესე აკანკალებდნენ სურათებს კამერას რო გადაეღოთ ძალი გაიფუჭე. მე არ გაგიფუჭებ სურათებს. აი ესე პირდაპირ თქვენს წინ გადავიგებ და ამ სურათებს ქვევით ჩამოგაწერინებ. აი ქვევით აღწერილობაში წაიღეთ და თქვენ თვითონ ნახეთ ვინაჯობს. ჩავრთოთ ეს და ჩავრთოთ ეს. პირველი გავაკეთოთ პორტრეტები. ცოტა მაგრა რო დავძაბოთ, აი ესე რა, აი რაღაცა აქეთ-იქით ყველაფერი არეული რო იყოს რა. გადავიღოთ პორტრეტი Pixel-ით. აი განათება, ღამეა, აი ეს შუქებია და რა ვიცი, რაც არის ეს არის. მეტი არაფერი. დავე, დავიწყოთ Pixel-ით. წავიდა პირველი, ზუსტად იგივენაირად დავიჭერ ახლა ორივე ტელეფონს ხელში პორტრეტი, ესეც ისიც. აი ეს. აქეთ iPhone-ი გვაქვს. ო, iPhone-მა როგორ გამოანათა ეკრანი და აქეთ Pixel-ი გვაქვს. Всё, არც უყურებ ვაფშე, აი არ ვაფშე არ უყურებ. ორივეთი გადავიღე. Так, ეხა ცოტა შორიდან, აი ეს. ერთი პორტრეტი. და მეორე პორტრეტი იგივე კუთხიდან. ეხა გამოანათოს. სპიშკა, აკაიო, იში, აი სულ სხვა არის რა. ძალიან დაუძაბოთ ორივე ტელეფონი, ერთი. ორი. ეხა ესე ჩეულებრივად. Так, ეხა გადავიღოთ რამე, აი ესე, ნებისმიერ ადგილას. დავაი, ეს ხე მოვაქციო ზუსტად იგივენაირად, დავაფოკუსოთ აქაც. აი ესე და ახაც იგივენაირად აი ესე დავაფოკუსოთ. აი ეს. არც უყურებ დაჟე, ვაფშე არ მაინტერესებს. პირდაპირ სახში რომ მივალ,
მერე ვნახავ ორივე სურათებს და პირდაპირ დაგიკრით ვიდეოს ქვეშ. გადავიღოთ აი ესე და ზუსტად იგივენაირად iPhone-ით. აი ეს. მოდი ახლა ახლოდან გადავიღოთ რაღაცა ესეთი სიბნელეში როგორ გადაიღებს ახლო ფოტოებს. ეს ფოთოლი აქ სხვანაირად ჩანს. აი ეს. ხო, აი ეს არის ეს ფოთოლი. დაჟე ფოთოლიც ერთი და აი ეს. დავაფოკუსოთ. აი აქ. და ეს ფოთოლიც დავაფოკუსოთ აი აქ. აი ეს. ეს გადავიღეთ. კიდე რა დაგვჭირდა. ხო, აი ახლა ეს. ნახე, აიხედე. ნახე როგორი ჩაბნელებულია ეს корпуსი. ნუ ჩაბნელებულიც არ არის, მაგრამ რაც არის ეგ არის. ეხლა გადავიღოთ აი ეს. დავაჭიროთ აი ესე. და დავაჭიროთ აი ეს. ანუ ფოკუსებს არ უჟმოტავ არც პიქსელზე და არც iPhone-ზე. ვაჭერ ერთი და იგივე ადგილას ვაფოკუსებ ყველაფერს. კიდევ ერთი, მოდი ახლა თვარე, აი ესე, корпуსი დავაფოკუსოთ. აი ესე. და ზუსტად იგივე კუთხით აქაც корпуსი დავაფოკუსოთ. აი ეს. ესეც გადავიღეთ. კიდე რა დარჩა? თქვათ აი ეს ადგილი. აი ესე. და აქაც იგივე აი ეს. ხო, პიქსელი როგორც ვიცით ვიდეოში ცოტა-ცოტა მოიკოჭლებს ხოლმე რა. ანუ ძველი პიქსელები ვიდეოებში მოიკოჭლებს. მე 6 პიქსელებს, რასაც მე უყურებ ვიდეოებში, პირადად მე არ გამიტესტავს, მაგრამ მე 6 პიქსელის ვიდეო პრაქტიკულად გამოსწორებულია და iPhone-ის ვიდეოსავით არის უკეთესი თუ არა. Samsung-ებს უკვე ჯობია, გინდა სტაბილიზაცია აიღო, გინდა არა. თუმცა ხელში კიდევ ერთხელ გეუბნებით, არ უჭერია ჯერჯერობით მე 6 პიქსელი და დაზუსტებით ჩემი მხრიდან ვერანაირ რევიუს ვერ განახებ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. ეხლა მოდი გადავიღოთ ვიდეო. ჯერ გადავიღოთ სელფი კამერით ვიდეო და მერე პროსტა ესე გავუყოთ. ნახოთ სტაბილიზაციაც, ნახოთ როგორი გამოსახულება და ასე შემდეგ. ორივეს გადმოვრთავ სელფიზე. აი ესე. და დავიწყებ ვიდეოს ჩაწერას. თან ვივლი. ხო, სიარულით. აი ეს. так, ორივე დავიწყეთ და დავდივართ აი ეს. ნახოთ როგორი სტაბილიზაცია აქვს ჩვენს iPhone-საც და Pixel-საც. ხო, ვიდეოს ხარისხიც რა თქმა უნდა აუცილებლად ნახეთ როგორ მუშაობს. 1 2 როგორ კანკალებს, კადრი კანკალებს, არ კანკალებს, რა ვიცი, რა ვიხეთ, აბა, აბა. ანუ ორივე ტელეფონი მიჭირავს ხელში პარალელურად. ეხლა გადავერთოთ უკანა კამერებზე და ისე გავტესტოთ. აი ორივე ტელეფონი ერთი და იგივენაირად მიჭირავს. აი ეს არის ჩვეულებრივი სიარული. განათებას თქვენ თვითონვე ხედავთ. ნაბიჯებით მივდივარ, არანაირი გიმბალები და არანაირი რაღაც დამხმარე რაღაცეები. ყველაზე არეული ნაბიჯებით დავდივარ, დაჟე ძაღლები არ დადიან ამ ბუჩქებში. ვсё, მე მგონი ყველაფერი გაიასნებულია აქ. სახში წავალ, შევყრი ამ ვიდეოს, დავამონტაჟებ. ფოტოებს არ გავაფუჭებ iPhone-ის ფოტოებს, როგორც ბევრი ამბობს ხოლმე, ძალიან დაფუჭებსო მიშაო ფოტოებსო. ორივე ფოტოს გაგიკეთებთ ფოლდერებად და ეს ფოლდერები შეგიძლიათ ჩამოიწეროთ აღწერილობიდან. კომენტარებს ველოდები, რა თქმა უნდა, აუცილებლად. რომლის გირჩევნიათ, რომელი ფოტო უფრო კარგია, რომელი გადანათებულია, თქვენ თვითონ განსაჯეთ ყველაფერი. არანაირ კომენტარს ვაფშე ხო ხედავთ, არ ვაკეთებ. სუ ხო გაინტერესებდათ? აი ახალი ტელეფონი გვაქვს, აი აქ ხელში. ეს ტელეფონი ღირს რამდენი? 4000 ლარი ღირს აი ეს ტელეფონი. 128-ანია თუ 256? რა მნიშვნელობა? 4 ხო ღირს, ანუ 1000 რაღაცა დოლარი ღირს. ეს ტელეფონი ახლა გვიღირს რამდენი, ლევან? დაახლოებით 1000 ლარი, ხო? 1000 დოლარიანი სხვაობა გვიჭირავს ხელში. თქვენ თვითონ პროსტო ადექით და გადახარშეთ ახლა. 1000 დოლარი გიღირთ გადაიხადოთ იმ ტელეფონში, რომელიც ვაფშე სხვაობას არ გაძლევთ. გარდა იმისა, რომ პროსტა აი ეს უკან ვაშლი გიხატიათ,
მარა ეს ვაშლი ციცი რა პონჩი გიხატიათ? Samsung-ი გიჭირავთ ხელში, просто ვაშლი მიხატო. აა, всё, кай. არაფერს არ რო. თავს ვიკავებ ყველანაირი კომენტარები, მაგრამ თქვენ ხო ყველა მიცით რო. Кай, всё. მაინც წამომწდა რა. ეს არის Pixel. რომელიც ყველა მიცით, რომ ფოტოების მეფეა. თქვენთვის თუ პრიორიტეტი ფოტოა და ფოტოგრაფიის გადაღება, იცოდეთ, რომ Pixel-ია. Всё, მეტი კომენტარი მორჩენილია. და კიდევ ერთი. ყველაზე მაგარი ბირჟა არის რა? Quant Fury. იმიტომ რომ აქ არ არსებობს არანაირი ფი, არანაირი საკომისიო და ყველაზე ნამუსიანი ვაჭრობა. ეს ბირჟა კლიენტებზე ფულს არ აკეთებს. ამის ირგვლი აუცილებლად გიკეთებთ ვიდეოს, დაელოდეთ, ვინც ჩემი რეფერალური ლინკებით გადახვედით და ჩაგერიცხათ რაღაც თანხები, არაფერი არ გააკეთოთ, რაღაცა არ გაამურუდოთ, დაელოდეთ ჩემ ვიდეოს, გასწავლით როგორ უნდა გაანაღოთ, არანაირი სკამი არ არის და არაფერი არ არის. Quant Fury დაიმახსოვრეთ, არის ყველაზე მაგარი სავაჭრო ბირჟა. არანაირი საკომისიო არ აქვს. კარგად გახსოვდეთ და დაელოდეთ ჩემ ვიდეოს. ქვევით იქნება ყველა ლინკი აღწერილობაში. დღესათვის სულ ეს იყო. ახლა კი მეწავედი სურათების შესაყრელად და ვიდეოს დასაკერ დასამონტაჟებლად. მეტი რა გითხრათ, არ ვიცი. ორივე რევიუ გააქვთ სურათებით, აი ეს. დანიშნეთ თქვენ თქვენ. ველოდები თქვენ კომენტარებს ვიდეოს ქვეშ. აი რა. წავედი.